გამარჯობა, სამაუწყებლო კომპანია გურიის ეთერშია. გადაცემა თქვენი პარლამენტის სტუდიაში მუშაობს ანა კანაპლევა. პროფესიული განათლების მიღების მსურველები სახელმწიფოსგან 1000 ლარიან ვაუჩერებს მიიღებენ. ამ გზით სრულად ფინანსდებიან სოციალურად დაუცველი სტუდენტები, მიმდინარე წლის ცხრაკლასდამთავრებულები და მეთორემეტეკლასელები. პროგრამის განსახორციელებლად სახელმწიფომ 7 მილიონი ლარი გამოყო. ინიციატივის თანახმად აბიტურიენტებს შესაძლებლობა ექნებათ პროფესიული სასწავლებლები თვითონ შეარჩიონ. Am temaze sasaubro dges studiashi movitsviet ეროვნულ-დემოკრატიული პარტიის წევრი ბატონი გურამ ჩახვაძე. ბატონო გურამ, მოგესალმებით. მოგესალმებით. Და ბატონი გურამ ჩახვაძის ოპონენტი არის ოზურგეთის მაჟორიტარი დეპუტატი ნაციონალური მოძრაობიდან ბატონი გოჩა შანიძე. მოგესალმებით ბატონო გოჩა. მოგესალმებით. ტელემაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენი გადაცემის ფორმატის მიხედვით ჩვენ სტუმრებს დავუსვამ სამ-სამ კითხვას, რომლებიც დეპუტატებმა თავად შეადგინეს ერთმანეთისთვის. ყოველი პასუხისთვის მათ ექნებათ 25-25 წამი. ბატონებო, ასევე 25-25 წამი გაქვთ იმისთვის, რომ თქვენი პოზიციები გამოხატოთ ამ თემასთან დაკავშირებით. ბატონო გურამ, თქვენით დავიწყოთ. მოგესალმებით. კარგი პროგრამა არის. საჭირო არის რომ გაიზარდოს რაოდენობა 7000 ახალგაზრდაზე მეტმა უნდა მიიღოს და უნდა ქონდეს საშუალება რომ ეს პროფესიული განათლება მიიღოს. რა თქმა უნდა, შემდეგ სახელმწიფო უნდა დაეხმაროს აი ამ ახალგაზრდებს დასაქმებაში და აუცილებლად რეგიონალური პრინციპი უნდა გავითვალისწინო, თქვათ გურიაში როცა არის საუბარი, იქ უნდა შეძლოს ახალგაზრდამ მიიღოს პროფესიული განათლება და დასაქმება. დიდი მადლობა. ბატონო გოჩა, თქვენი პოზიცია. მოგესალმებით. სახელმწიფო სტრატეგია პროფესიული განათლების განვითარების შესახებ ერთ-ერთი ძირითადი მიმართულება და ძირითადი მიზანი არის პროფესიული განათლების ხელმისაწვდომობის გაზრდა. სწორედ ამიტომაც იქნა ინიცირებული ეს ინიციატივა, რომელიც შეეხება 1000 ლარიანი ვაუჩერის შეთავაზებას ყველა დაინტერესებული პირისათვის, ვისაც პროფესიული განათლების მიღება სურს. დიდი მადლობა, ახლა კითხვებზე გადავიდეთ. ბატონო გურამ, თქვენი ოპონენტის პირველი კითხვა ასეთია: ხელისუფლების გადაწყვეტილებით 20000 ჩვენი თანამოქალაქე შეძლებს ისეთი პროფესიის დაუფლებას, რომელიც მოთხოვნადია ჩვენს ქვეყანაში. არის თუ არა მთავრობის ეს გადაწყვეტილება ჩვენი მოქალაქეებისთვის მნიშვნელოვანი? ჩვენ არ ვდაობთ, რომ ეს კარგი გადაწყვეტილებაა, მაგრამ არა 20000 ამ ეტაპზე, არის 7000 ახალგაზრდაზე საუბარი და უნდა გავითვალისწინო, საქართველოში 125000 ახალგაზრდა არის უმუშევარი. ამაზე უნდა ვიფიქრო და აქეთკენ უნდა იყოს მიმართული სახელმწიფო პოლიტიკა. ბატონო გოჩა, როგორც ცნობილია, ვაუჩერებით მხოლოდ 7000 ახალგაზრდა ისარგებლებს. მაშინ, როდესაც ოფიციალური სტატისტიკით ქვეყანაში 125000 უმუშევარი 15-დან 29 წლამდე ახალგაზრდაა. როგორ ფიქრობთ ამ კატეგორიის მოქალაქეების დასაქმებას? ეს არის პირველი ეტაპი და ეს არის ეტაპი და ეს 7 მილიონი ლარი, რომელიც აი ამ საქმისათვის 7000 ვაუჩერისათვის გამოიყო და 7000 ახალგაზრდისათვის გამოიყო, არის სწორედ სოციალურად შეჭირვებული ახალგაზრდები, არიან 9 კლას დამთავრებულები და 12 კლას და ასე ვთქვათ 12 კლას დამთავრებულები, ისინი ვინც პირველ ეტაპზე მოხვდებიან აი ამ პროგრამაში. ბატონო გურამ, ჩვენ გადაწყვეტილებით პროფესიული გადამზადების 1000 ლარიანი ვაუჩერის მიღება პირველ რიგში შეუძლია ჩვენ სოციალურად დაუცველ მოქალაქეებს. თქვენ გვეთანხმებით, რომ ჩვენი საზოგადოების ყველაზე დაუცველ წევრებზე ზრუნვა სამართლიანია? ჩვენ დიდი ხანია ვაყენებდით აი ამ საკითხს, მაგრამ თავრობა ყოველთვის აჭიანურებდა სოციალურად დაუცველი ფენებისთვის სახელმწიფო დახმარების პროგრამების შემუშავებას. არ დაგავიწყდეთ, რომ ანალოგიურ მდგომარეობაში არის უმაღლესი განათლების მქონე პირები და ასევე ახალგაზრდები, რომელთაც სურთ უმაღლესი განათლება მიიღონ, მაგრამ ამის შესაბამის ფული არ აქვს და ამაზეც უნდა ვიფიქროთ ჩვენ. მადლობა. ბატონო გოჩა, თქვენი ოპონენტის მორიგი კითხვა: კარგია, როცა სოციალურად დაუცველი ახალგაზრდების პროფესიულ განათლებას სახელმწიფო აფინანსებს, მაგრამ უმაღლეს სასწავლებლებში ამ კატეგორიის ბევრი სტუდენტია. მეთანხმები თუ არა, რომ სახელმწიფო ამ ახალგაზრდებსაც უნდა დაეხმაროს? რა თქმა უნდა, დახმარება უნდა განხორციელდეს სწავლების ყველა საფეხურზე და სახელმწიფო შესაბამისი პროგრამები უნდა განხორციელდეს, როგორც საჯარო სკოლებში ვაუჩერების სახით, როგორც პროფესიულ სასწავლებლებში ვაუჩერების სახით, ასევე გრანტის სახით. ფაქტიურად ესეც დახმარების პაკეტი არის და შესაბამისი პროგრამა არის სახელმწიფოსი განათლების სფეროში ინიცირებული უმაღლეს განათლებაში. ბატონო გურამ, დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი ქვეყნისთვის და თითოეული მოქალაქისთვის 1000 ლარიანი ვაუჩერი არის ძალიან კარგი საშუალება სიღარიბისა და უმუშევრობის დასაძლევად. თქვენ გვეთანხმებით, რომ ხელისუფლება უნდა იზრუნოს ჩვენი მოქალაქეების პროფესიულ განათლებაზე?
ეს არის ხელისუფლების მოვალეობა, ამ შემთხვევაში ოპოზიცია ყოველთვის ამას ამბობს და ხელისუფლება დღემდე ამას არ აკეთებდა. ეს იყო პრობლემა და ჩვენ ძალიან ბევრი წლები დავკარგეთ. ახლა უკვე ვაძლევთ პროფესიულ განათლებას, ოღონდ ყველა მსურველმა უნდა შეეძლოს ამის მიღება და მეორე სახელმწიფო უნდა დაეხმაროს დასაქმებაში. ეს არის თეორიული პრობლემა, დასაქმება. ბატონო გოჩა, ცნობილია, რომ ბევრი დიპლომიანი ახალგაზრდა სამსახურს ვერ პოულობს და უმუშევარია. ეროვნულ-დემოკრატების ინიციატივა ქვეყანაში შეიქმნას დასაქმების სახელმწიფო სააგენტო, იგივე შრომის ბირჟა, რომელიც მათ დასაქმებაში დაეხმარება. საინტერესოა თქვენი მოსაზრება ამ ინიციატივასთან დაკავშირებით. შემიძლია გითხრათ ერთი რამ. სახელმწიფო სტრატეგია პროფესიული განათლების განვითარების შესახებ უმთავრესი მიზანი არის შრომის ბაზარზე ორიენტირებული ახალგაზრდობის, ასე ვთქვათ, პროფესიული კადრების ჩამოყალიბება და შექმნა. სწორედ ამიტომაც იქმნება ეს სისტემა, სწორედ ამიტომაც მიმდინარეობს რეფორმა, სწორედ ამიტომაც ხდება დაფინანსება იმ ინიციატივისა. დიდი მადლობა. ახლა კიდევ 25-25 წამი გაქვთ იმისთვის, რომ შეაჯამოთ თქვენი პასუხები და ასევე პოზიციები ამ თემაზე. ბატონო გურამ გისმენთ. ეროვნულ დემოკრატები ვამბობთ, რომ ჩვენ სახელმწიფო უნდა დაეხმაროს ახალგაზრდებს პროფესიულ და უმაღლეს განათლების მიღებაში, შემდეგ უკვე უნდა დაეხმაროს დასაქმებაში და ამისთვის აუცილებელია შეიქმნას დასაქმების სახელმწიფო სააგენტო, ანუ შრომის ბირჟა ეგრეთ წოდებული, სადაც დიპლომა მიღებული და სერტიფიცირებული ახალგაზრდა მიიღო და უკვე სახელმწიფო იღებს თავის თავზე პასუხისგებლობას, რომ ამ ახალგაზრდას დაასაქმებს. დიდი მადლობა, ბატონო გოჩა, თქვენი შეჯამება გთხოვთ. პროფესიული განათლების საფეხური დღეისათვის უდაოდ საჭიროებს სახელმწიფო მხარდაჭერას და უდაოდ საჭიროებს იმ რეფორმას, იმ ინიციატივებს და ისეთ ინოვატორულ მიდგომებს, როგორიც ახალი სასწავლო კოლეჯები, სახელმწიფო სასწავლებლების შექმნა, ტექნიკური ბაზის გადაიარაღება, პროფესიონალი კადრების გადაიარაღება, ასევე ფინანსურ მხარდაჭერას თითეული ახალგაზრდისათვის თუ თითეული მსურველისათვის. დიდი მადლობა ბატონებო, რომ იყავით ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმრები. ასეთი იყო თქვენი პარლამენტი დღეს. მე ამით გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე. ნახვამდის.